ხმები კარგია ხო ყველასთან, დამიდასტურეთ. 1 2 1 2 1 2 3 1 2 3 კარგია ყველასთან, всё. პრინციპში საშემოდგომო ისე როგორც მანამდე საგაზაფხულო სესიიდან მთლიან წელიც რომ გადავხედოთ, იყო ძალიან ნაყოფიერი საკანონმდებლო საქმიანობის წელი და სესია, რამდენიმე მიმართულებით. პირველი ეს არის ინსტიტუციური რეფორმა ჩვენ განსაკუთრებით საშემოდგომო სესიის განმავლობაშიც და ბოლო სხდომებზეც მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ინსტიტუციური გაჯანსაღებისთვის და ბევრი ის გარკვეული ინსტრუმენტები თუ ინსტიტუტები თუ სხვადასხვა გადაწყვეტები ინსტიტუციური ხასიათისას თავსმოხვეული იყო გარედან მოიყვანეთ სრულ შესაბამისობაში საქართველოს კონსტიტუციასთან და საქართველოს კონსტიტუციურ მოწყობასთან. და ამ მხრივ ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული სესია იყო. გარდა ამისა, ჩვენ გვქონდა ასევე მნიშვნელოვანი კანონპროექტები და კანონები საქართველოს დემოკრატიის გასაძლიერებლად, გარედან საქართველოს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხაში ხელის შესაშლელად და აქაც ვფიქრობ, რომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი და წარმატებული საკანონმდებლო საქმიანობა, რა თქმა უნდა, ხაზგასასმელი არის ახალი საარჩევნო კოდექსი, რომელიც პარლამენტმა მიიღო და მოამზადებს ქვეყანას 2028 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. ჩვენ ნახეთ, რომ მოცულობითი დოკუმენტი, რომელიც იქნა მიღებული, ფაქტობრივად რაიმე არსებითი კრიტიკა საარჩევნო კოდექსის მიმართ ჩვენ არ გვსმენია, ერთადერთი საკითხი, რაც გვესმოდა, ერთადერთი საკითხი ამ მრავალ გვერდიანი კანონთან დაკავშირებით იყო უცხოეთში საარჩევნო უბნების გახსნასთან დაკავშირებული საკითხი, რაც დღესდღეობით ვფიქრობ, რომ ძალიან ნათელი არის თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არ მივცეთ არავის შესაძლებლობა, რომ გარედან ჩაერიოს ჩვენ არჩევნებში, ასე რომ აქაც ჩვენ გვაქვს სრული მხარდაჭერა ჩვენი ამომრჩევლების. ასე რომ სხვა კიდე ბევრი საკითხი იყო, რომელიც განვიხილეთ, მნიშვნელოვანია ბოლოს რომ ამნისტიის შესახებ გადაწყვეტილებაც მივიღეთ, რაც შეეხება მართვის მოწმობებს, ასე რომ ვფიქრობ წელს საქართველოს პარლამენტმა საქართველოს მოქალაქეების საუკეთესო ინტერესების შესაბამისად იმუშავა. და ვერც გაწევრიანდებოდა. ეს არის მთავარი, როდესაც არა მხოლოდ ბორის ჯონსონი, არამედ თავად ზელენსკიმაც განაცხადა გუშინ, რომ ბაიდენის დროსაც მას მკაფიოდ ეუბნებოდნენ, რომ უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი. ეს არის მთელი
მთელი აგითხაც სამწუხარო მდგომარეობა, რომ ნატოს გაფართოების გამო დაწყებული ომის ბოლოს უკრაინას ეუბნებიან, რომ და სხვებს ეუბნებიან, რომ ნატო არ გაფართოვდება და არც აპირებდა არასდროს გაფართოებას. აი ეს არის სინამდვილეში, რაც ითქვა ბორის ჯონსონის პირით, ეს არის ის, რაც ზელენსკიმ თქვა გუშინ, რომ პრეზიდენტი ბაიდენი ეუბნებოდა, რომ უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი. ეს არის რომ ომი, რომელსაც უკრაინა 4 წელია აწარმოებს, მათ შორის საკუთარი უფლებისთვის, რომ იყოს ნატოს წევრი, ამ ომის ბოლოს, მხოლოდ ბოლოში ეუბნებიან, რომ არც არასდროს აპირებდნენ უკრაინის მიღებას ნატოში. და რა თქმა უნდა, ამ ხრივ ჩვენ გვესმოდა ბუქარესტის სამიტის შემდეგ 2008 წლის შემდეგ წლიდან წლამდე ყოველ წელს გვესმოდა ღია კარი და რომ აუცილებლად გახდებიან უკრაინა და საქართველო ნატოს წევრები. ყოველ წელს უკრაინას ეუბნებოდნენ, რომ გახდება აუცილებლად, გახდება წევრი. და ეხლა გაირკვა, რომ არც არასდროს დომებიათ თურმე უკრაინის გაწევრიანება ნატოში და ერთადერთი ახსნა, რაც შეიძლება ამას ჰქონდეს, ან ორი ახსნა აქვს უпростоრად. ერთი ეს არის მიამიტობა, შეიძლება რომელიმე დასავლე პოლიტიკოს ქონოდა, მეორე ეს არის მავნებლობა, რომ შეაგულიანო ქვეყანა, შეუქმნა აღქმა, ძალიან რომ უყვართ ხოლმე ევროპიდან დაფინანსებულ NGO-ებს და ევროპელებსაც, შეუქმნა აღქმა, რომ ის აი სადაც არის, აგერ უკვე ღია კარის პირას არის მიდგმარი, ეხა უკვე სარკმელზეა, ეხა ცოტა შეაბიჯებს, აი ცოტაც, ამით შეგულიანებულმა ამით შეგულიანებული წავიდეს ყველანაირ ესკალაციაზე, როგორც ეს სააკაშვილმა 2008 წელს გააკეთა, როგორც ეს უკრაინაში ვიხილეთ ჩვენ არაერთხელ და საბოლოო ჯამში საქმეზე რომ მიდგა, ომი რომ დაიწყო, არც ერთი ნატოელი ჯარისკაცი არ დამდგარა სანგარში. აი ეს არის სიმართლე, რასაც ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ასე აშკარად ვხედავთ და ეს არის სწორედ სამწუხარო არაფერი სინამდვილეში ამაში ახალი არ არის. ჩვენ ქართველებს ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ისტორია, ვინაიდან სინამდვილეში არაფერი ახალი არ ხდება. ასე იყო მოწყობილი ყოველთვის სამყაროს პოლიტიკა, უბრალოდ გარკვეული პერიოდი ძალიან კარგად ფუთავდნენ სხვადასხვა ასე ვთქვათ შეფუთულობით გვაწვდნენ ან ლამაზად ფუთავდნენ იმ წარმოსახვით რეალობას, რომელიც სინამდვილეში არ არსებობდა. ბატონო, მინდა გითხოთ ემანუელ მაკრონის განცხადებაზე. ევროპისთვის სასარგებლო იქნებოდა პუტინთან ხელახალი ურთიერთობა. ევროპელი ქვეყნის ერთ-ერთი ლიდერი ამბობს ამას. რაზე მეტყველებს ეს თქვენთვის? ანუ თქვი იმედ და ახლა კიდე გავიმეორებ, რომ არაფერი ახალი არ ხდება. ასე იყო 2008 წლის ომის შემდეგ, ერთი წელიც არ იყო გასული, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გადატვირთვის ღილაკს დააჭირეს ორივემ ერთად ხელი. ასე იქნება, ყველა ომი მთავრდება საბოლოო ჯამში მშვიდობით, საქმე ის არის ვინ ზიანდება ამ ომისგან. და ერთი რამე შეგვიძლია დღეს დღევანდელი გადმოსახედი და მათ შორის წუხანდელი გადაწყვეტილებებს თუ გავითვალისწინებთ ევროკავშირისა, თქვათ რომ ჯერ შეუძლებელია თქვა თუ ვინმე თუ იქნება ამ ომის გამარჯვებული, თუმცა უკვე დანამდვილებით შეიძლება თქვა, რომ ამ ომს ნამდვილად ყავს ორი დამარცხებული, ეს არის უკრაინა და ევროკავშირი. უკრაინა, რომელსაც უწევს ახლა გადაწყვეტილების მიღება საკუთარი ტერიტორიების დაკარგვის დე-ფაქტო აღიარებაზე, რომელმაც ასობით ათასი საკუთარი მოქალაქე დაკარგა ამ 4 წლის განმავლობაში, დაღვარა სისხლი, დაანგრია ეკონომიკა და უწევს ტერიტორიების დათმობის დე-ფაქტო აღიარებაზე ფიქრი და მეორე ევროკავშირი, რომელსაც ახლა საკუთარ მხრებზე აწევინეს ან აკიდეს ტვირთი უკრაინის ფინანსური დახმარებისა, უკრაინის სამხედრო დახმარების ფინანსური უზრუნველყოფისა. ამ ყველაფერშიც წუხანდელი გადაწყვეტილებით ევროკავშირი იღებს ცესხს
და ამ სესხით აძლევს კიდევ სესხს უკრაინას და ამ სასესხო ვალდებულებებში არის ეკონომიკა ევროკავშირის ნულის გარშემო ტრიალებს მისი ეკონომიკური ზრდა და შიდა პოლიტიკურად როგორი დაძაბულობა აქვს ამასაც ვხედავთ ასე რომ ჩანს იკვეთება უკვე რომ ჯერ რთულია თქმა ეყოლება თუ არა ამ ომს საერთოდ გამარჯვებული თუმცა დამარცხებულები გამოკვეთილი არიან უკრაინის და ევროკავშირის სახით ჩვენ 4 წელი გვესმოდა და რომ რუსეთი მოქცეული ყავდათ იზოლაციაში, რომ არანაირი კონტაქტი, არანაირი კავშირი, არანაირი ვაჭრობა თითქოს აქეთ და ასე შემდეგ. შემდეგ ვარკვევდით ნელ-ნელა თურმე ვაჭრობაშიც ყოფილან რუსეთთან, თურმე ენერგომატარებლების, თურმე რუსეთის ეკონომიკაში უფრო მეტ ფულს იხდის ევროკავშირი, ვიდრე უკრაინას ეხმარება, თურმე ლიტვა და ესტონეთი გამდიდრდნენ იმაზე, რომ რუსეთში ალკოჰოლს ყიდიან და ჩვენზე მეტ საქართველოზე მეტ ალკოჰოლის ექსპორტს აწარმოებდნენ რუსეთში ქვეყნები რომელსაც რა ვიცი ერთ ღვინოს არ აწარმოებენ და არანაირი ღვინის წარმოება არ აქვს ეს ყველაფერი ფარულად ისე ხდებოდა რაც შეეხება ახლა რომ რუსეთთან ურთიერთობების ქონის საჭიროებას ესეც აჩვენებს კიდევ ერთხელ რომ ის რაც უნდათ დაემკვიდრებინათ თითქოს რომ იზოლაციაში აქცევდნენ რუსეთს ეხლა გადაიფიქრეს ეს გადატვირთვა ხელახალი ურთიერთობების ხელახალი დაწყება და ასე შემდეგ ეს არაერთხელ გვინახავს დიდ ქვეყნებს შორის არაერთხელ გვინახავს ბოლო 10 წლეულებში გვინახავს არაერთხელ აღარ ვამბობ ისტორიულად რა ხდებოდა მაგრამ აი ჩვენ რო გვეკაჩებოდნენ ჩვენ რო უნდა ყოფილიყავით იმ ცეცხლის რკალის ნაწილი ჩაგვეკეტა ყველაფერი საზღვარი ცა საკუთარი თავი დაგვეზიანებინა ომის წინაშე დამდგარიყავით ჩვენ რო გვეუბნებოდნენ ჩვენ მე რაღა ურთიერთობის აღდგენის და ხელახალი საუბრის პოტენციალი გვექნებოდა ვიქნებოდი დაანგრეული ქვეყანა ნანგრევებში მოყოლებული ქვეყანა როგორც ახლა უკრაინა არის და რაღა ურთიერთობის აღდგენის წაშლილი იქნებოდა ჩვენი ქვეყანა რომ დაგვეჯერებინა მაშინ ევროპელებისთვის რომლებიც თითქოს და იზოლაციაში აქცევდნენ რუსეთს და ახლა ლაპარაკი აქვს იმაზე რომ ხელახლა დაიწყონ საუბარი პირველი ჩვენ რაც გადაწყვეტილებას ვიხილეთ წუხანდელი გადაწყვეტილება ევროკავშირის გახლავთ უკრაინისთვის რომ უკრაინისთვის სესხის მიცემა 90 მილიარდი ევროს ოდენობით რაც 100 მილიარდ დოლარზე ცოტათი მეტი არის ეს რომ წარმოვიდგინოთ ეს 2 წელიწადზე და წელიწადში ეს არის დაახლოებით 50 მილიარდი დოლარი სესხი და დახმარება რომელსაც აძლევენ უკრაინას უკრაინის ბიუჯეტი არის დაახლოებით 100 მილიარდი ოდენობით ასე რომ ფაქტობრივად ბიუჯეტის ნახევარი არის დეფიციტი დღეს უკრაინის ეკონომიკა იმდენად არის ჩამოშლილი რომ მისი ბიუჯეტის ნახევრის დაფინანსების მხოლოდ ნახევრის დაფინანსება შეუძლია და მეორე ნახევარი რომ არ ქონოდა რა თქმა უნდა კოლაფსი იქნებოდა ეს უკრაინისთვის და ამიტომაც მე ვთქვი გუშინ რომ ოდესაც ამ ყველაფრის შემდეგ ოდესაც 2022 წლის აპრილის სამშვიდობო შეთანხმება რომელზეც არახამი ამბობს რომ ეს იყო მისაღები უკრაინისთვის ამას ჩააშლევინებ და ევროპელებმა ჩააშლევინეს და გვახსოვს ჩვენ ბორის ჯონსონი ჩასული კიევში და თავად უკრაინის ხელისუფლებამ თქვა რომ მისი მოწოდებით ჩაიშალა ეს შეთანხმება გავიდა 4 წელი იომეს 4 წელი და 4 წლის თავზე რომ დააყენეს ისეთი საკითხის წინაშე ევროპამ უპირველეს ყოვლისა რომ ბიუჯეტის ნახევარი დაუფინანსებელი რჩებოდა უკრაინას რა თქმა უნდა ეს იყო უპასუხისმგებლობა რომ ამ მომენტამდე მიიყვანა ბრიუსელმა ეს მდგომარეობა რომ გაურკვეველი იყო ბოლოს და ბოლოს ამ 4 წელიწადზე იღებს თუ არა პასუხისმგებლობას ბრიუსელი და აპირებს თუ არა რომ პასუხისმგებლობით მოიქცეს და იქ საუბარი იყო სხვადასხვა ოფციებზე რომელიც ნათელი იყო თავიდანვე რომ ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდნენ გულისხმობ რუსეთის სუვერენული აქტივების ჩამორთმევა რეპარაციებისთვის და ნათელი იყო თავიდანვე აქაც
შეუქმნეს ისეთი აღქმა უკრაინას, რომ თითქოს ესეთი გადაწყვეტილებას ჰადა მიიღებენ, ცოტას დარჩა და მიიღებენ, რაც ჩანდა თავიდანვე ნათელი იყო, რომ ვერ მიიღებენ ასეთ გადაწყვეტილებას. გუშინ რამდენიმე საათის მსჯელობის შემდეგ საბოლოო ჯამში თავად უწევს ევროკავშირს ახლა სესხის აღება, ასე რომ მე კი ვთქვი, რომ გამარჯვებული ეყოლება თუ არა ამ უკრაინას ამ ომს ჯერ არ ჩანს, თუმცა ერთი სექტორი ნამდვილად იქნება გამარჯვებული. ეს საფინანსო სექტორი, რომლისგანაც 90 მილიარდ ევროს ახლა ისესხებს ევროკავშირი და ამ საფინანსო სექტორში ვინ არიან წამყვანი კომპანიები, მე მგონი უკვე ყველასთვის ძალიან კარგად არის ცნობილი. ასე რომ მე მგონი ძალიან იმედია ეს ომი ბოლოსკენ მიდის, ჯერ კიდევ არ არის ყველაფერი გარკვეული, თუმცა ყველა მხარე ყოველ შემთხვევაში ოპტიმისტურად არის გაწყობილი, რომ ბოლოსკენ მიდის ეს ომი და ამ ომის ბოლოსკენ ირკვევა საბოლოო ჯამში, როგორი ფინანსური სარგებლის რუკა ლაგდება, როგორი ზიანის რუკა ლაგდება და როგორი გეოპოლიტიკური რუკა ლაგდება. ხო, როდესაც წითელი არმია შემოვიდა საქართველოში 1921 წელს, ისინიც ქართული ხალხის დასახმარებლად შემოვიდნენ, ქართული ხალხის სახელით შემოვიდნენ და ამბობდნენ, რომ საქართველოს იმჟამინდელი ხელისუფლება, დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლება ქართულ ხალხს არ ემსახურებოდა და ქართული ხალხი იყო დასახმარებელი. ასე შემოვიდა ხიშტით მე-6 წითელი არმია საქართველოში. და ასე გაგვიუქმა ჩვენ სუვერენიტეტი, ვინაიდან თქვა, რომ არა ხალხის ნებაა მნიშვნელოვანი, არამედ მე რომ ვიტყვი, მე ვისაც მინდა იმას დავარქმევ ხალხს, ამას ავიღებ საბაბად, შემოვალ და შენ სუვერენიტეტს გავაუქმებ ხიშტით. ჩვენ სუვერენიტეტს ხიშტით გავაუქმებენ თუ სიტყვით, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს სახელმწიფოებრიობისთვის. და ის რაც გუშინ ევროკავშირის უმაღლესმა საგარეო წარმომადგენელმა თქვა, ეს არის ჩვენი სუვერენიტეტის სიტყვით გაუქმება. ისაც წითელმა არმიამ ხიშტით გააკეთა, ახლა ცდილობს კაია კალასი რომ სიტყვით გააკეთოს და ჩვენი სუვერენიტეტი გააუქმოს. მან აირჩიოს რა არის ქართული ხალხი მისთვის და მისი ქართული ხალხი არის მის მიერ დაფინანსებული აგენტურა და ამ მისი წარმოსახვითი ქართული ხალხის სახელით გაგვიუქმოს სახელმწიფო. ეს სხვა არაფერი არ არის. ეს არის პირდაპირ ბრიუსელის მხრიდან საქართველოს დამოუკიდებლობის გაუქმება, როდესაც ქართულ ხალხს ართმევენ უფლებას აირჩიოს საკუთარი ხელისუფლება. რას ქვია სიტყვათა წყობა, რომ ხალხს უჭერ ხარს და ხელისუფლებას არ. ეს ხელისუფლება ვისია? ქართული ხალხის არჩეული ხელისუფლება. ეს არის დემოკრატია. და ის ადამიანი, რომელიც ამას ამბობს, ან ვერ ერკვევა რა არის დემოკრატია, ან არის სხვა ქვეყნების სუვერენიტეტის გაუქმების პოლიტიკის მატარებელი. კაია კალასის შემთხვევაში ფიქრობ, რომ უფრო პირველი შემთხვევა არის და ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მისგან გვესმის აბსოლუტურად რეალობას მოწყვეტილი აზრები და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს სამწუხაროდ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის უმწიფრობას იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც ევროპას აქვს. ეს არის ზუსტად რაზეც თეთრსახში ეძახიან ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის ესტონიზაციას, როდესაც თავქარიანი აქტივიზმი არის ჩანაცვლებული ევროპული დიპლომატია, რომელმაც კატასტროფამდე მიიყვანა მთელი კონტინენტი. მათ შორის უკრაინის ომი არ იქნებოდა, რომ ევროპას რომ სათანადო პოლიტიკური სიმწიფე გამოეჩინა. ეს ომი არ იქნებოდა და თავიდან იქნებოდა აცილებული. მაგრამ მათი თავქარიანი აქტივიზმიდან გამომდინარე, მათ შორის ზოგადად დასავლეთის თავქარიანი აქტივიზმიდან გამომდინარე, მოხდა შესაძლებელი, გახდა ეს ომი შესაძლებელი. არ იქნებოდა ეს ომი, რომ ყოფილიყო პასუხისმგებლიანი, ძლიერი, მკაფიო პოლიტიკა ევროპის და დასავლეთის მხრიდან.
და საქართველოს იმ ფონზე როცა სულ გვეუბნებიან რომ ხარს არ უჭერთ უკრაინას ბევრ ასპარეზზე, აი ამ ფონზე კიდევ ამ ხარდაჭერა რას ადასტურებს ამით ჩვენი ჩვენ ჩვენი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებთ და ვიღებთ გადაწყვეტილებებს, ყველა ქვეყანა ასე იქცევა, ასე რომ მე სხვა ქვეყნების გადაწყვეტილების განხილვაში ვერ შევალ. მაგრამ ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რაც ასევე გუშინ ვთქვი ამ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, რომ გასაკვირი საქართველოს პოზიცია მხოლოდ ერთი რამის გამო შეიძლება იყოს. გასაკვირი იყოს იმის ფონზე, თუ როგორ მტრულ პოლიტიკას აწარმოებს უკრაინის ხელისუფლება და პრეზიდენტი ქართული ხალხის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, უკრაინის პრეზიდენტის ამ ქართული ხალხის წინააღმდეგ უკრაინის პრეზიდენტის ამ მტრული პოლიტიკის ფონზე შეიძლება ვიღაცას გაუკვირდეს, რომ რატომ იქცევა მაინც საქართველოს ხელისუფლება ასე და მხარს უჭერს ამგვარ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ ვთქვით, რომ ჩვენი საზომი არ არის ზელენსკი, ჩვენი საზომი არის უკრაინელი ხალხი, რომელსაც გვინდა რომ გვერდში დაუდგათ. ახალი ვიდეო გოლი გავრცელდა ალტიფოს ხელმძღვანელობით, სადაც ეგრეთ წოდებული მაკლერების ჩართულობით, რომლებიც ვინმეს აქირავებენ, არის ეს ვიდეო მომზადებული. ალტიფო ერთადერთი არა, ვინც ამ პროექტს ებრძვის, ვიცით ოპოზიციის დამოკიდებულებაც, მათი აქტივისტების და ლიდერებისაც. მოგეთ, რა არის მთავარი, რის გამოც კონკრეტულ ძალებს უპრეცედენტო ინვესტიციის განხორციელება საქართველოში არ უნდა? და ხელოვნური ინტელექტის მიერ თუ არის მომზადებული და შეგიძლიათ ზოგადად, როდესაც ერთ ნარატივს ავრცელებს ნაცმოძრაობა და ალტინფო, მე მგონი საზოგადოებისთვის ადვილი არის დასკვნების გამოტანა, თუ საიდან არის ნაკარნახევი ეს ნარატივი. და ამ მხრივ ქართული ხალხი ყველაფერს ძალიან კარგად ხედავს. ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, სურვილი არის ქვეყნის დაზიანება. ეს არის ეკონომიკური დივერსია, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ წარმოებს, როდესაც ისტორიაში უპრეცედენტო ინვესტიცია, რომელსაც არ აქვს ერთი ნაკლიც კი, არანაირი ნაკლი რო არ აქვს ისეთი ინვესტიცია არის, მხოლოდ სარგებელი მოაქვს ქვეყნისთვის, ეკონომიკისთვის, საზოგადოებისთვის, თითოეული ადამიანისთვის, ვისთვისაც სამუშაო ადგილები შეიქმნება რამდენიმე ათასი სამუშაო ადგილი ამ პროექტების ფონზე, მხოლოდ სარგებელი მოაქვს ამ პროექტს და ამ პროექტის წინააღმდეგ, როცა ვხედავთ ნარატივებს, აქ გასაგებია, რომ ეს არის ეკონომიკური დივერსია, რომელიც ორგანიზებული არის გარედან. შეხედეთ აქტორებს, ვინ არიან, შეხედეთ საიდან ფინანსდებიან, შეხედეთ ვინ არიან მათი მფარველები გარეთ და მარტივად ჩანს, რომ ის რაც ვერ მოახერხეს პოლიტიკურად, რომ საქართველოს ხელისუფლება დაემხოთ, ახლა უნდათ საქართველოს ხელისუფლების დამხობით დაემხოთ საქართველოს როგორც ქვეყანა და დაემორჩილებინათ, ახლა უნდათ ეკონომიკური დივერსიით გააკეთონ, მაგრამ კიდევ ერთხელ მარტივი შეცდომა დაუშვეს, როდესაც იჩქარეს იმისთვის, რომ ქონოდათ შეიძლება მაქსიმალური დაფარვა პროპაგანდისტული, ეს დავალება მისცეს ნაციონალურ მოძრაობასაც და ალტიფოსაც ერთად და ერთ ნარატივზე ასაუბრებენ ნაციონალურ მოძრაობას და ალტიფოსაც. ამით უკვე საზოგადოებისთვის ნათელი ხდება, რომ ის რასაც ნაციონალურ მოძრაობა ეწინააღმდეგება, ეს ისტორიული გამოცდილებით დადასტურებულია, ის არის სასარგებლო საქართველოსთვის და პირიქით, რასაც ნაციონალურ მოძრაობა იწონებს ხოლმე, ის არ არის საქართველოსთვის სასარგებლო, ასე რომ ყველამ თავის დასკვნა შეუძლია რომ გამოიტანოს. ნახოთ, სამწუხაროდ კიდევ ერთხელ იმის ფონზე, როდესაც ევროკავშირის უმაღლესი საგარეო წარმომადგენელი ავრცელებს ანტიქართულ რიტორიკას, თავს ესხმის საქართველოს მოსახლეობას და ართმევს საქართველოს მოსახლეობას უფლებას თავად განსაზღვროს, ვინ იყოს მისი ხელისუფალი, რა თქმა უნდა, ამის ფონზე, როდესაც ამის ფონზე რაიმე პოზიტიური მოლოდინების ქონა იქნებოდა გადაჭარბებული ოპტიმიზმი. ასე რომ, როდესაც არის დარბაზში
როცა უკვე ხა სახელმწიფოს წარმომადგენლები შეიკრიბებიან, სადაც ახლა ესტონეთის და ლიტვის წარმომადგენლები იქნებიან, იქ ახლა ჩვენ იქ რაიმე სასიკეთო საუბარს, რა თქმა უნდა, მათი მხრიდან არ ველოდებით. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ პატრიოტული ძალები ევროკავშირში ძალას იკრეფენ და მივესალმებით ამას, მნიშვნელოვანია რომ შეიცვალოს მართლობა ბრიუსელში და ბრიუსელში ხელმძღვანელობაში მოვიდნენ ის ხალხი, ვინც ევროპულ ღირებულებებს პატივსცემს და ევროპულ იდენტობას პატივსცემს. სხვა შემთხვევაში იმ რა თქმა უნდა ჩვენი მოლოდინი რაიმე დადებითი ვერ იქნება. ადამიანი გუშინ გამოვიდა კაია კალასი, რომელიც გარდა იმისა, რომ არის უმაღლესი საგარეო წარმომადგენელი, იყო ესტონეთის პრემიერ-მინისტრი, მაშინ როდესაც მისი საგარეო საქმეთა მინისტრი აქ გვამხობდა, ჩამოსული იყო პარლამენტის წინ მიტინგს გვიწყობდა, მისი საგარეო საქმეთა მინისტრი, ნუ ეხა რა დადებითი მოლოდინი უნდა გქონდეს ასეთი ბრიუსელისგან, როდესაც პირდაპირ დემოკრატიის გაუქმება სურს ქალბატონ კალას საქართველოში. 4 ოქტომბრის სასამართლო პროცესებზე ამოქმედება დიდი აღმოჩენით სავარაუდოდ და ახალი რეგულაციები, რომელიც ევროკავშირის სამიზო პოლიტიკას უკავშირდება, ეს კი არჩენს იმის ერთგვარისს, რომ საქართველოსაც ხომა შეეხება ვიზური მოსვლის შეჩერება შეზღუდვა. თუ ეს ასე მოხდა, ვიცი პასუხისმგებლობა თამაშობს საქართველოს. ნახოთ, ზოგადად ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის ესტონიზაცია ამასაც გულისხმობს, რომ ინსტრუმენტად არის გამოყენებული ევროინტეგრაციის პროცესი და უვიზო მიმოსვლის პროცესი. ანუ არის არა პროცედურების საკითხი, არა რაღაც ხალხების დაახლოების საკითხი და ასე შემდეგ, არამედ არის ძალიან სისხლიანად როგორც პოლიტიკური იარაღი გამოყენებული სხვა ქვეყნების მიმართ, ასე რომ ამ ფარგლებში თავისთავად რაიმეს გამორიცხვა რთული არის. მით უმეტეს რომ გვესმის საუბრები იმაზე რომ სურვილი არის ასე ვთქვათ გარკვეული შეზღუდვები იყოს, მაგრამ და მათ შორის რომ გამოყონ თალკე ჯგუფი ადამიანებისა, რომელსაც მოგვაწებებენ იარლიხს და ასე სეგრეგაცია ჩაატარონ, ასე ვთქვათ და საუბარია რომ რაღაც თანამდებობის პირებს თუ ჯგუფს მოკლედ რაღაც მოხელეებისა ჰქონდეს ვიზის აღების ვალდებულება და თქვა სხვას არ ქონდეს. ხო, ვიზო მიოსვეს შეწყვიტა მხოლოდ რაღაცა ჯგუფისთვის. ამას სამართლებრივად ქვია სეგრეგაცია. როდესაც სახელმწიფოში ჯგუფება თყოფ, სხვადასხვა ჯგუფებს ავტობუსში უკან დასვავ, რომელიღაცა რესტორანში არ შეუშვებ, შენ ქვეყანაში ერთ ჯგუფს შეუშვებ, მეორეს არ შეუშვებ, ამას ქვია სეგრეგაცია. ესეც გამოვლილი აქვს ევროპას 100 წლის წინ. ასე რომ თუ უნდა რომ დაადგეს კვლავ ევროპა დაადგეს სეგრეგაციის გზას, რაღაც ლოგიკური შეიძლება ამაში იყოს, ხედავთ რა იმ ტენდენციებს, როდესაც ყოველგვარი სასამართლოს და მართლმსაჯულების გარეშე იარლიყებს, საერთაშორისო დამნაშავის იარლიყებს აწებებენ ადამიანებს, სასანქციო პოლიტიკას გულისხმობ. ასე რომ ეს არის სწორედ, როცა ვამბობთ, რომ ბრიუსელს ევროკავშირი მიყავს ცივილიზაციული უფსკრულისკენ, იმ ბნელი წარსულისკენ, სადაც ოდესღაც ევროპაც იყო. აი ანუ ჩვენ ნუვეძებთ ლოგიკას და სამართლიანობას ბრიუსელის გადაწყვეტილებაში. ბრიუსელი უკვე რაღაც პერიოდია მოქმედებს არა გონივრულობის და სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე, არამედ პოლიტიკური დღისწესრიგით. რომ იარაღად გამოიყენოს სხვა საკითხები. უბრალოდ საბედნიეროდ პოლიტიკური სიმწიფე არ ყოფნით იმისთვის რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ ასეთი გადაწყვეტილებებით დიდი ზიანი მიაყენონ თუნდაც საქართველოს და ნახეთ რომ აქამდე რაც ცადეს იმისთვის რომ მათ შორის შეეცვალათ ხელისუფლება გარედან საკუთარი ელჩიც კი ჩართეს საარჩევნო კამპანიაში საკუთარი სახელმწიფოების ხელმძღვანელები, საგარეო საქმეთა მინისტრები, პოლიტიკოსები, კომისრები ჩართეს საარჩევნო კამპანიაში. ამაზე მდაბიო საქციელი რა უნდა გვენახა საერთაშორისო პოლიტიკის გაგებით, როდესაც მთელი თავქუდიანად გადაეშვნენ ყოველგვარი ვენის და არ ვიცი მე სტრასბურგის თუ ბრიუსელის კონვენცია, რაიმე კონვენცია თუ არსებობს ამ სფეროში ყველაფერის დარღვევით გადაეშვნენ საარჩევნო კამპანიაში, რომ ხელისუფლება გარედან შეეცვალათ, დამარცხდნენ ამ ყველაფერში ერთ-ერთი მიზეზის გამო პოლიტიკური უმწიფრობა და არაკვალიფიციურობა, რაც საბედნიეროდ ამ შემთხვევაში საბედნიეროდ, იმიტომ რომ ჩვენ სათანადო ზიანი ვერ მოგვაყენეს, არის ბრიუსელში. არიციან, არა აქვთ
ჩათვალეს რომ აქვთ ინსტრუმენტები, რომელიც თავის დროზე წინა ადმინისტრაციას ამერიკის შეერთებული შტატების ჰქონდა და ამერიკის შეერთებული შტატები იყენებდა ასეთ ინსტრუმენტებს. ახალმა ადმინისტრაციამ ამხილა ეს ინსტრუმენტები, თქვა უარი სხვა ქვეყნებში ამგვარი პოლიტიკური ინტერვენციისა და ევროკავშირმა როგორც მეორისგან მიტოვებულმა არასრულწლოვანმა რატომღაც ჩათვალა რომ ეხლა უნდა იკაცოს და თავად გახდეს მსოფლიო პოლიციელი. მაგრამ კიდევ ერთხელ არ ყოფნის არც კვალიფიკაცია ამის საბედნიეროდ და დიდ ზიანს ვერ აყენებს ქართულ ხალხს, რომელმაც ყველაფერი უკვე ძალიან კარგად გაიგო თუ რა განზრახვები აქვს ზოგიერთს ბრიუსელში საქართველოს მიმართ. ამას აქვს ერთადერთი მიზეზი არის რატომაც არიან კიდე დიდ გულზე ადამიანები რომლებიც სხვა ადამიანს ცოცხლად წვავდნენ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ხო და რატომ ერთადერთი მიზეზი არის ის რომ ბრიუსელი ამართლებს ამგვარ ქმედებას ჩვენ არ მოგვისმენია არც ერთი დაგმობა ბრიუსელიდან მისი ელჩის მხრიდან სადაც ერთი წინადადება არ მოგვისმენია, ერთი წელი გავიდა, ერთი წინადადება არ მოგვისმენია, სადაც იქნებოდა სიტყვათა თანწყობა, რომ მიუღებელია მოლოტოვის კოქტეილის გამოყენება პატრიოტული, ევროპული, სამყაროული, სხვა ნებისმიერი მიზეზის გამო ადამიანის დაწვა არ შეიძლება. ინკვიზიციის დროს წვავდნენ ევროპაში და ამართლებდნენ ამას, მაგრამ მე მგონი გადალახა ეს ყველაფერი ევროპამ, რომ ეხლა კიდევ გაამართლოს მოლოტოვის კოქტეილის გამოყენება და სხვა ადამიანების დაწვა იდეოლოგიური მოსაზრებებით. ის ვინც სხვა ადამიანის დაწვას ამართლებს იდეოლოგიური მოსაზრებებით, არის ჩარჩენილი შუა საუკუნოვან ინკვიზიციურ მორალში. რაც ასევე ევროპული მორალია, უბრალოდ თუ ეს არის პროევროპულობა, გითხრან. თუ ახლა ინკვიზიტორები არიან ისინი და ეს შუა საუკუნეების ევროპის მორალი აქვს და შუა საუკუნეების ევროპისკენ მიგვაქანებენ, მაშინ ესეც უნდა თქვან. ამიტომ კიდევ ერთხელ ერთადერთი მიზეზი არის, რატომაც ის ადამიანები, ვინც პოლიციელებზე ძალადობდნენ, ის ადამიანები, რომლებიც წვავდნენ განზრახ პარლამენტის შენობას, მოლოტოვის კოქტეილებს ესწროდნენ პოლიციელებს და ცეცხლს უკიდებდნენ. ერთადერთი მიზეზი, რატომაც კიდევ დიდგულზე არიან და ასე ვთქვათ, არ ვერ ხედავენ ამ დანაშაულის შინაარს, არის ის, რომ ევროკავშირის ელჩი არ გამოვიდა და არ თქვა, რომ ეს არის ანტიევროპული ქცევა. აბა გამოვიდეს ევროკავშირის ელჩი. ამიტომაც არ ამბობს ის, ამიტომაც არ ამბობს ბრიუსელი, იმიტომ იციან იმ წამში, როდესაც ევროკავშირის ელჩი გამოვა და იტყვის, რომ პარლამენტის შენობის დაწვა არ ჯდება არანაირ პროტესტის გამოხატვის ფორმაში და ეს არ არის ევროპული ქცევა. აი იმ წამში, როცა იტყვის, რომ ადამიანის დაწვა არ არის ევროპული ქცევა, აი მეორე წამში ყველა შეცვლის აბსოლუტურად საკუთარ ტონს. პოლიტიკაში მოიყვანა და შემდეგ კორუფციაში იყვნენ ჩაფლული, არის თუ არა ბიძინა ივანიშვილის პრობლემა და იყო თუ არა პრობლემა ეს ხალხი ივანიშვილისთვის? რას ფიქრობს ბიძინა ივანიშვილი ამ საკითხთან დაკავშირებით, შეიძლება გითხოთ მას. არა, მას ვერ გითხავთ, ამიტომაც აბა მე ვერ გიპასუხებ მის ნაცვლად. მის ნაცვლად ვერ გიპასუხებ. მოკლედ მე მის ნაცვლად ხომ ვერ გიპასუხებ. შევთანხმდით რომ შენ ხო მე მის ნაცვლად ვერ გიპასუხებ, რაც შეეხება ჩვენ შეფასებებს, ამაზე შეფასებები არაერთხელ გქონია, კანონის უზენაესობა გულისხმობს იმას, რომ ყველა თანასწორია კანონის წინაშე და თქვენ ხედავთ, რომ ამ მხრივ სამართალდამცავი უწყებები არ ერიდებიან არავის პოლიტიკურად ამ მხრივ და იმისთვის, რომ კანონის უზენაესობა იყოს გარანტირებული საქართველოში. ჩვენი აზრით, შეცდომა იყო თუ არა ეს ხალხი ქართული ოცნებისთვის და ბიძინა ივანიშვილისთვის?
ანუ კიდევ ერთხელ მე მოგახსენეთ ჩემი აზრი რაც არის ზოგადად ამასთან დაკავშირებით. მე პერსონალურ არანაირი პერსონალური შეფასებები არ მინდა რომ გავაკეთო, თქვი კიდევაც რაზეც არის საუბარია იმაზე, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორი. თქვენ რატომ ჩაგაბაროთ ანგარიშები, როდის შევდიო? თქვენ გაინტერესებთ კი ბატონო, მაგრამ მე ხო არ ვარ ვალდებული თქვენი ინტერესი დავაკმაყოფილო. მე მგონი არანაირი ვალდებულება ანგარიში გაბაროთ მე ვის როდის ზანერთ შევდივ. მადლობა.